ხვარჯდანებით ორიენტა და სტუდენტთა საგრანტო კონკურსში მონაწილეთა საპრეტენზიო განაცხადების მიღება იწყება. ყველა აპლიკანტ შეიძლება ერთი ან რამდენიმე ტესტური დავალების შეფასების გასაჩივრება. ანა წერეთელი საუბრობს პირდაპირ ეთერში. ანა, სად უნდა წარადგინონ ახალგაზრდებმა საპრეტენზიო განაცხადები? სააპელაციო განაცხადების მიღება თბილისში მოხდება ტექნიკური უნივერსიტეტის მეექვსე კორპუსში, ხოლო რეგიონებში ეროვნულ რესურს ცენტრებში. რაც შეეხება განაცხადების მიღების ვადას, ეს იქნება 10-დან 18 საათამდე. განაცხადის შეტანა არის ფასიანი, ისმის 50 ლარი, თუმცა შესაძლებელია ამ თანხის უკან დაბრუნებაც. ეს იმ შემთხვევაში მოხდება, თუ განაცხადი აღმოჩნდება სამართლიანი. ამ შემთხვევაში თითოეულმა აბიტურიენტმა თანხის დაბრუნების მიზნით გამოცდების ეროვნულ ცენტრს უნდა მიმართოს გამოცდების საბოლოო შედეგების გამოცხადებიდან ერთი თვის ვადაში. ეს შენს ვებგვერდზე განთავსდა აბიტურიენტთა ლიტერატურის გამოცდის ნედლი ქულები, რითაც დასრულდა აბიტურიენტთა პირველადი შედეგების გამოქვეყნება, რაც საშუალებას გვაძლევს ხვალიდან 3 აგვისტოდან დავიწყოთ აბიტურიენტთა და საგრანტო კონკურსში მონაწილე სტუდენტთა სააპელაციო განცხადებების მიღება, რომელიც 8 აგვისტოს ჩათვლით გასტანს. სააპელაციო განცხადებების მიღება შესაძლებელი იქნება თბილისში ტექნიკური უნივერსიტეტის მეექვსე კორპუსში, ხოლო რეგიონებში ყველა რაიონულ რესურს რაც შეეხება მაგისტრატობის მსურველებს და სხვა ასევე პედაგოგებს, მათი გამოცდების ნედლი ქულები შეცნობილი გახდება აგვისტოს შუა რიცხვებში. სწორედ ამ პერიოდისთვის დაიწყება საპილაციო განაცხადების მიღებაც. გამოცდების შედეგები, საბოლოო შედეგები 25 აგვისტოს გახდება ცნობილი. მადლობთ, პირდაპირ ეთერში ანა წერეთელი საუბრობდა. ბრიტანელი პოლიტიკოსი